უნდა დაბრუნდეს, მართლა კარგი იქნება თუ ოპოზიციაში დაბრუნდება მართლა და რაღაცა ცოტა განსხვავებული იქნება. ან სულ ერთი და იგივე სახეები, თუმცა ეგეც იგივე სახეა. პოლიტიკოსები არა ვართ, ბატონო, მარა. გინდა გახარია მოუდეს და ვიცი რომ მოუდეს, აა, ჩვენ გიშველებ რა. მეჭובה. გასაგებია. ესა გახარია კიჯობია მათ იმსარია. პოლიტიკაში ვერ ყვევი და არც მაინტერესებს, უკვე ისე დამღალა მაგათმა პოლიტიკამ. პოლიტიკას არ ხები მე და ჭუიანი კაცია და იმიტომ. ოპოზიციაში უნდა დაბრუნდეს თუ მართლა? ეგ მისი გადასაწყვეტია სადასაბრუნება ჭუიანია. რა ვიცი რა თქვა, ესე кай ხემძანელი იყო, მაგრამ მე პოლიტიკაში არ ვეხები. კი. რა შეცვლის ამის? იცით რა არის? ბევრ რაღაცა შეცვლის ალბათ, იმიტომ ძალიან პრინციპულია და რა ვიცი. კარგი. მე მგონია რომ დაბრუნდეს. კარგისკენ. კი. ოპოზიციაში დაბრუნდეს თუ მთავრობაში? მთავრობაში, მთავრობაში. თვითონ ვერ გარკვეს ეგ საქმე, ჩვენ რა ვთქვა გენაცვალი. რა ვიცი, დაბრუნდეს ჯობია. კი. აუცილებლად. რა შეცვლის ამით? ბევრ ამას. არა. მე ვფიქრობ, რომ კი. რა შეცვლის ამით? ვერ გეტყვით. თავის გადასაწყვეტია. კი, ალბათ კი. კი. რა მე შეცვლის ამით? არ ვიცი, ალბათ შეცვლის.